ამას შეხედეთ. ისეთი რამე მომიტანეს, ეხა უნდა განნახოთ მეგობრებო. პროსტა ვერ წარმოიდგენთ რა სიგიჟეს ვაკეთებთ. ჩემი პაჯეროიოს ამბები ხო იცით? ეხა ნახეთ. აი ეს პაჯეროიო არა, მეორე. აი ამ ყუთებში ისეთი რამეები დევს. ეს რამეს გეუბნებათ? ჩემი პაჯერო იოს პროექტი ვისაც არ გინახავთ YouTube-ზე უეჭველი გადადით. მე იმ ვიდეოში ვამბობ, რომ მოხურჭები ამ მანქანას არ ეყოფა თქო და ამას შეხედეთ რა ვიყიდეთ. ესე იგი ეს არის Range Rover Sport-ის Brembo და 360 მმ-ია აქედან აქ მეგობრებო, ამას შეხედეთ. ეს დადგება პაჯერო იოზე. აი ესეც არის. რა თქმა უნდა, Brembo 40 მმ-იანი დგუშები აქვს. არ ვიცი, რატომღაც მგონია რომ უფრო ცოტა დავადგა, შეიძლება საქარმინაში თავი გავყო. აი ეს კიდე არის ჩემი პაჯეროს აიმე სუპორტი. აი ესე აეწყობა. ეს მერე ზემოდან, ეს თავის გადამყვანის გავუკეთეთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, საერთოდ სხვადასხვა მანქანების რაღაცებს ვაწყობთ. ესეც არ არის ამის და ესეც არ არის ამის. სხვათა შორის ამას ჩემი მეგობარი აჩო აკეთებს. ვინმეს თუ დაგაინტერესდებათ მსგავსი პროექტები, შეგიძლიათ მომწეროთ და დაგაკავშირებთ. მოკლედ დაელოდეთ დიდ ვიდეოს. ამ ყველაფერს უკვე რომ მოვხოდავთ და დავაყენებთ, აუცილებლად განახებთ. მერე რა შვება ეს მანქანა. მოკლედ გამოიწერეთ ჩემი არხი, ესეც გამოიწერეთ, იქაც გამოიწერეთ და სადაც ნახავთ ყველგან. ნახვამდის.